Tja, Tja. Ერთი ჭრედიანი ხალხი მოყარა ზოგადზე და რა მოხდა ინიციატივა მოდის მაგალითად ჩვენ არანაირი ის არ დაგვიწია მაგათთან განზღვინება რასტანტანული ხალია ეს ბაჭის მარშრატანცია ანგელოზია ნამდვილი და მაი ცოცხლიადია სატანა არის ნამდვილი გაუმარჯო ფრილის უფლება და ასე იგი ყველაფერს უფლება ჩვენ ამას და სააკაშვილი ამას და იმას ანაერებია ზოგადად სააკაშვილი ახალაია და ესეთები ასეთი ხელისუფლება ყავდა ჩვენ ხალხო ასეთი პრეზიდენტი ყავდა ინ ასეთი მინისტრები ყავდა ჩვენ და აი ეს ადამიანები არიან რომელ ადამიანებმა ჩააბარეს საქართველოს ტერიტორიები გაიგე და დღეს აქ შედიან კიდევ ასე ვუფხვათ იმაში სასამართლო პროცესზე და დაცობით დაიარებიან ხმამაღლა ვაცხადებ თუ სახელმწიფო არ აღადგენს სამართალს ამ ქვეყანაზე ამ ადამიანებს არ მიუძღვის სათანადო ადგილს მაშინ ჩვენ აღვადგენთ სამართალს ხალხთან ერთად აი ახლა ესეთი ბიჭყვნენ ჩვენ ციხეებში დერეფნებს გვამტროვდნენ ნიდერეფნებს აი ახლა ჩვენ მოუწყოთ ამას სახელმწიფო დერეფნებს გაიგე და როგორია პრევალეტო მაგას დავანახეს გაიგე ამიტომ სახელმწიფო მიხედოს ამ კრიმინალებს ამ ბანდიტებს საგვიგრიეს ოჯახები, ჩაგვიხოცეს შვილები. კარგი დიდოს უყოლას სახლებში ჩამოვალ. თქვენ სამართლინო ხალხო თქვენ? ა, თქვენ დაანგრიეთ ეს ქვეყანა და დედაუტირეთ ყველაფერს. არ გაპატიებთ, იცოდე. მე თქვენ უკვე მომგალით, ამოძიებ და დახვრიდეთ, გაიგე, აღარაფერს არ მეშინია უკვე. საქმის მოღალატე. როგორ არ ჩე? თუმცა ამ ჩვენ მაგალითად გადაგვიერეთ ეს ქვეყანა სახელმწიფო ჩვენ დაგვიერეთ ზარამზადე ჩვენ ვინახართ ვინ ვინძანდებით ძანებებს ოცე ჩვენ ძაინდა ჩვენ საქმეს ეხედეთ იქ ჩვენ არ ამადოკადემ დაუმოს ეს ქვეყანა ახლა მოგიდე ხელ მოგიდე და შეატრიე ციხეში იქ იქნება დადი შენ საქმეს ეხედე შენ რაგინა ვიღ ვერ გავიგე შენ რაგინა და საქმეა ძიწე ახლა დადი ვიძე დიხელი გასაფეს დავა ახლა შედი აქეთ დადი პროვოკატორი შეჭა პროვოკატორი რაგინა გამოვხატოთ მშვიდობიან პროტესტს სასამართლოს მიმართ, რადგან სასამართლომ არ მიიღოს არაკანონიერი გადაწყვეტილება. აი ეს სწორად მოსული. 9 წელი ყავდათ მთავრობაში დასწვენილები, რა გინდა? აი მე თვითონ ამ კაი დაუსვი. ამინდა ისე ხუთი შეძლო. რა უშენ მაგა ყოფილი ოფისი დაწოვს. გაითვალის ეს არის სასამართლო შენობა და არა დინამოს სტადიონი. ისა თქვა სისტემა ეს პროტესტის ერთ-ერთი ნიშანი. გაიგე და პროტესტ გამოთქვამე და მე ნო აბლა ბატონო როცა გვევალ ველაპარაკე. ხენ არა აგერ ამას ვაპროტესტებ თავისუფალ არ შეიძლება ამ სისტემის აღმირი. შენობაში არავინ არ ყერის. შენობა არავინ არ ხულიგნობს. არავინ არ გაგინებს. ვარ, შეგეთ გევარ ჩვენთვის ვისვენებთ, კაცო, ხიზეში და რამე ახლა ვერ გავიქე. ქედრიანი გასამართლეს. დაუსვენე, დაუსვენე, დავიდა. ქედრიანი უნდა გასამართლეს. ქედრიანი დაგიყვარხა. მუშები აგენტები უნდა ჩაჭრენ. ჯაბა იოსელიანის ნაირი ვაშკაცი რო იყოს, აი ვინმე გამოვიდოდა და მოკლავდა სასაცილოა მართლა სასაცილოა კაკაბაძის 15 კაციანი არმია არის მოსული და რატომღაც გონიათ რომ აქ უფლება სასამართლოს ეზოში გაშალონ პლაკატები და ჩაატარონ მიტინგი რაც კანონით იგრძალება
არაერთხელ მიმართე მანდატურებს, რომ აღეკვეთათ ეს უკანონო საქციელი, სადეს, მაგრამ მეტყობა შიში აქვს კაკაბაძის და ბოლომდე ვერ სადეს, იმიტომ რომ დგანან და ატარებენ აქციას, რაც კანონით იგრძნობა სასამართლოს ეზოში პოლიტიკური მოწოდებების, რეკლამების, აქციების ჩატარება არის აკრძალული. კარგი იქნება თუ მიხვდებიან ამას და წავლენ აქეზე. დაკავებულია აქციის მონაწილე, რომელიც სავარაუდოდ დაკავებულია, მე არ ვიცი დააკავეს თუ არა, უბრალოდ გაიყვანა პოლიციამ აქედან. თუ დააკავეს, მიტყვი რომ სამართლიანი იქნება, იმიტომ რომ საზოგადოების თავშეყრის ადგილებში ეს მოქალაქე იგინებოდა, მისამართით თუ მისამართლოს მაგას მნიშვნელობა არა, გილანძღებოდა უშვერი სიტყვებით, რაც არის კანონდარღვევა სისხლით ადმინისტრაციული სამართლის კოდექსის 176-ე მოხდეგენით. ეს არის პროკურატურის მიერ მოწყობილი სამწუხაროდ ამ ადამიანებს არ აინტერესებს პროცესის მიმდინარეობა, ერთ მათგანსაც კი არ უცდია, რომ უბრალოდ პროცესი შემოსულიყო და დასწრებოდა, თუ რამკიცებულებები გააჩნია პროკურატურას და რამკიცებულებები გააჩნია დაცვისთანაც. ეს არის საწკენი, სწორედ რომ მხოლოდ პროვოკაციისთვის არიან მოსულები და რეალურად თუ რა პროცესი მიმდინარეობს, რაზე არის დაკნობილი და საერთოდ რა ეპიზოდი იხილება, ესეც კი არის ამ ადამიანებს.